ქართულ ენაში არის ესეთი სიტყვა და როდინდელი სიტყვაა და ეს როდის შეიძლება და შემოსულიყო წარმოდგენა არა მაქვს ქვეყანა ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა რა იმიტომ რომ აი რაღაცა ყანა და ქვე და ქვემოთა ყანა და რაღაც აი ვაკავშირებს რა ქვეყანა ზეყანა რაღაცა სამშობლო მშვენიერი სიტყვა გვაქვს რა ხო გინდაც მამული აი რა არის ქვეყანა ვერ გავიგე რა აი ვერ გავიგე მართლა რა არის იმიტომ რომ აი ხა აი ისედაც აი კომენტარები არავის არ სჭირდება რეგიონში ასეთი ქვეყანა გამწარებული ხალხის ქვეყანა და ეს თუ რაღაც აი ქვეყანა ყველა რაღაცა ყანასთან დაკავშირებული ამბავი რა და უფრო ცუდ კონტექსტში რა და ერთი რაღაცა მინდა მაინც ჩვენი წინაპრები ყოველ შემთხვევაში 100 წლის წინ და ცოტა მეტის კიდე ვინ ცხოვრობდნენ ისინი სამშობლოს ეძახდნენ ხო არავის არასდროს არ გამოუყენებია არც ლექსში არც დაუშვათ აწარმოებებში რომ აი ქვეყანა ხო რაღაცა შეიძლება ეთქვა რომ რაღაც აი სხვა ქვეყანა შეიძლება ზღაპრებში შეხვდეს ისეთი რაღაცა რომ გადაიარა 9 გზა და მიადგა ქვეყანა სადაც რაღაც მეფე იყო ეს უფლისწული ეს ანუ სხვაზე იყო ლაპარაკი ქვეყანაზე და საკუთარ ქვეყანას არასდროს არ ეძახდნენ ქართველები რა აი ეს შევისწავლე ეს კარგად რა და რატომ აინამაის ჩვენ დავარქვით რომ ქვეყანა ვართ და სამშობლოა ჩვენი აი მშობლების ადგილი ხო სამშობლო და ჩვენ მშობლები ვარ და ეს სამშობლო უნდა გავაგრძელოთ ჩვენი შვილებისთვისაც რა ესე ვფიქრობ მე რა სამშობლოში არის იმხელა აზრი ჩადებული ხო რომ მშობლების წინაპრების ანუ რა იმის წინაპრა იმის წინაპარი იმის მშობელი აი ეს არის სამშობლო და ჩვენი შვილების მშობლები კიდე და შვილიშვილების და ეს ქვეყანა რა უბედურება წარმოდგენა არა მაქვს რა და ეხა მინდა პატარა ის კიდე ხე ჩვენთვის რამხელა ის იყო რა ქვია და მით უმეტეს ამ სიტუაციას ძალიან მაგრად უხდება ეს ლექსი, ვაჟას ლექსი და მინდა წაგიკითხოთ ეს რა. საერთოდ მინდა რომ აი ხერჩინსკის და მაგნაირ ტიპებს მიუმართო ამ ლექსით რა. ვინც სამშობლოს წართმევას გვიქადის ესე ვთქვათ რა. სამშობლოს არ ვისწავართმევთ. ჩვენც ნურვინ შეგვეცილება, თორემ ისე დღეს დავაყრით. მკვდარსაც კი გაეცინება. არ მივცემთ სხვასა სამშობლოს ჩვენის ცოცხალი თავითა უკან ვერ დაგვახევინებთ მისთვის ნაძღვნევის შხამითა არ მივცემთ მტერსა სამშობლოს გულში დავიცემთ დანასა არ მივცემთ უცხო ტომისას თავის მამულის ღალასა ისევ ასწავლონ დედებმა შვილთ რომ ეტყვიან ნანასა გაზრდის ღა კიდევ მშობელი ვაშკაცსა ჩვენისთანასა ამის მეტი რა შეიძლება ვთქვა სამშობლოს წართმევაზე საერთოდ რა. ხო და ეს ყველაფერი თქვენი გამოგონილი სანქციები თუ რა სანქციები ხალხი ეწირებოდა თავის სამშობლოს და რა ქვია ქრისტიანობა საერთოდ უშევდნენ პირდაპირ ხმალს. რა სანქციები უნდა შეაშინოს? არიცით ქართველების ჯინიანობის ამბავი თქვენ ეთყობა რა. და დაუმორჩილებლობის ამბავი რა. ტყუილა არ გვიძახიან და ისტორიულად არ გვიძახდნენ გურჯებს და მგლეებს და მგლელი არის რომ ვერათვინიერებენ ეგეთი ცხოველი. მოუთვინიერებელი ამბავია ქართული ამბავი, მოუთვინიერებელი. ეს დაამტკიცა შახაბაზის შემოსევამაც, თემურლენგის შემოსევამაც, არაბების შემოსევამაც, რუსების შემოსევამაც, ყველამ დაამტკიცა ეს ქართველი არის მოუთვინიერებელი ამბავი. რაც არ უნდა წლები გავიდეს, გინდა 200 წელი გავიდეს, მაინც იქმნის რომ არ თვინიერდება. თავისუფლება, თავის ქვეყანა ყველაზე ძალიან უყვარს და არაფერში არ გაცვლის ამას რა. ამას სანამ ტვინში არ ჩაიდებს ხერჩინსკი, მერჩინსკი, ვიღაცა რა ვიცი მე, ვინც არიან რა, ეს ძერჟინსკი უსახური ტიპები რა. ეგ არის არა ვართ, არ ვექვემდებარებით იმას რა ქვია, გაწვრთნას. ვერ გაწვრთნით ქართველს.
აი ჩაიდეთ თავში და თუ სიყვარულით, მეგობრობით და იმითი მოგვიდგებით, ხო? პარტნიორობით, მართლა რასაც პარტნიორობა ქვია, დიდი სიამოვნებით ჩაგიხუტებთ სულ ყველას. და როგორც კი ზემოდან გვიყურებთ, აი გენძრევათ სულ ყველას რა. მინდა გითხრათ ბოდიში ამ სიტყვისთვის რა.